ჩვეულებრივი, არა ჩვეულებრივი, ესე იგი ეთერა ჩვენთან დაიწყო, ეთერასთან დავართ რა ფაქტურად, ესე შეიძლება ითქვას. ბატონებო და ქალბატონებო, არა ჩვეულებრივი ორი ძალიან მაგარი კაცი, კაცი მითი, ხალხი მითი, ხალხი ლეგენდა მოვიდნენ ჩვენთან გადაცემაში ღვინო დუდუკი ქალებით ბლუზით. მაგრამ არა უშავს, ყველაზე მთავარი ის არის, რომ ეს ორი ადამიანი ენერგიულად, ენერგეტიკულად მოვიდნენ შვიდზე, მაგრამ ვიწყებთ რის ნახევარზე. რასდე ეძებთ, მაინც ყველაფერი კარგად არის. ბატონებო და ქალბატონებო, ორი ლომკაცი, ფანტასტიკური ჯიგრები, ლომები, აჩი ბურცელაძე და გიორგი კობაიძე, ტაში! წავიდა ტაში, მეგობრებო. გამწრა ტანში. გაგწრა ტანში. როგორ ახარ ძმებო? თორე არ გაგძურეს ტანში და გაგწრას რა პრობლემა? თორე არ გაგძურეს სხვაგან. აბა რა, ეგა ტანია მაინც. რა მშვენიერობა რო ქვედა. მე მითა ზემოთო კიდა ქვედა მოჩხანიდან. მითა მოგესალმოთ ყველას და აფრავდა ლაშა მითა კითხო ძალიან მიხარია რომ მე ჩემ ძმასთან ერთად გიორგი კოვაიძესთან ერთად ვარ შეიძლება სტუმრად. სხვადასხვა პირველად შეწარმოვიდგინე. ეს ერთი და სხვა მრავალი. ისე მეც. ხო და აქვე ნახან აი სამბალია რომ პირველი და სხვა მრავალი ძველი ახალი წელი რომ მოდის ახლა და დამდეც რომ ულოცავ. სხვადასხვა ნახდი ახალი წელი. ნახდი ახალი წელი რომელსაც შეხვდებით ყველა ერთად გემრიელად ჯიგულად ტალღაზე რომელსაც არ დაიდარდო ქვია. დიდი სიამოვნება. ბლუზით. ბლუზით. და ყველაზე მაგარი რა არის რომ ფილოსოფთ ხო ახალ წელს. რავას ხო დაესწარე ჯანსერები და ბედიები ამ შო ახალ წელს და აი ამ დამდექს გილოცავთ ძველი ახალწელს და ახლა ჯობია მე და შელაშა გავჭერდეთ, იმიტომ რომ გიორგი მუნდა დაიწყოს ლაპარაკი. გიორგი, დაიწყე. მიდი გიო, აი ფონსაც გაუშვებ. აა, რა თქმა უნდა, ყველას როგორი იყო? აი გამარჯობა. გამარჯობა. ბარი ვაითის ბიზნესმენი რაღაცა საღამოშედაგეს. საღამოშედაგეს. აბა გიორგი კიდევ რამეს ხვალ დამატებდი. აბა მაშასე, ვერდენ ყველაზე მთავარი რაც მინდოდა, მეკითხა მთელი ამ ხნის განმავლობაში, ამდენი ხნის მეგობრობა, ამდენი ხნის მაკაცობა და როგორც იქნა ნანატრი დუეტი, მაგრამ ამ თემაზე აუცილებლად საათის ბოლოს ვილაპარაკებთ. საათის ბოლოს და არა, შემდეგი, უფრო შემდეგი საათის შუაგულის ბოლოს. შე გამოაგდებენ ამას სამსახურში. არავინ არაფერს არ გამოგდოს მეკაცოს მაგარი. ეს როგორ არის? აი პატარა ნემსებზეროზის ხო? რაღაცა ეგონა რომ გაუნა წასულიყო და არა, არა მწდა. არა მწდა, არა, არა მწდა. არა მწდა, არა. მითხარით ამდენი ხნის მეგობრობა დაიწყო საიდან? მაგარი კითხვა. რამდენი ხნის მეგობრობა დაიწყო საიდან? Ну, а минимум რო ჩავთვალოთ, 2006 ვიხსენებდით ახლა და მანამდე იწყებოდა კიდე ეს ამბავი. არა, მანამდე შეხუთულები. ხო და მანამდე იწყება მეთქი ეს ამბავი, რომ 2006-ში რო დამინახე და დაგინახე და ვიშ რა კარგი ხარ, რო უყარით ერთად რო გამიხარდა. აი გამარიო, დაჟე ესე იყო. კიდე და დაჟე უჟე იყო მაგ დროს და ნადიკაშვილი ერთად იყო. მე შენ ნადიკაშვილი ბლედმიტი ბენაფლეკი ერთად სასტამბოა ჩემოლა. და ტომ კრუზის ახლობლები. კი, გახსოვს, მოდიოდა ხო? კი, რა ზოგადად ჩვენთან იყო იგი. შენ რო ეშინო და გამარჯვებას რო უნდა რო გარბოდა. აბარა. მაგრამ ეს პირველი ამდენი ხნის მეგობრობის შემდეგ პირველი დუეტი. რატო ასე? რო არ დარჩა მარტო, აქვე პასუხი ეგ არის, რატოს დაკავშირები და თუ გინდა ნატოსაც მოვიყვა, ნატოსაც კაი რამეს გაკეთება შეუძლია. საქმე ისაა რომ როგორც ზმაკაცობაში ხდება ხოლმე, ხო იცი, აი, რო ზმაკაცო ზმაკაცობ და ის შენი ზმაკაცე მიხდება, შენი მეჯვარე მე ბორჩის ნაცვლია. მუსიკალური ზმაკაცობა ალბათ ეს არის, რო ნაცაობაში როგორ და ხო, ესე უნდა დააგვირგვინო მუსიკალური ნაცაობა, ში მეგობრობა, მე რაღაცა შემოქთავაზე რომ მე მოდი რაღაცა ქენი, მე შენ მითხარ რომ უკვე მაქვს, მოდი მე გავაკეთოთ რაღაცა, მოდი გავაკეთოთ დრამე და გამოვიდა რომ ეს სიმღერა აქვე რაღაც სიმღერაზე მიდის საუბარი, ხა სხვაზე არ ვისაუბრებ ამ შემთხვევაში. ეს სიმღერა ზუსტად 3 წელს ითვლის არსებობისას, იმიტომ რომ ჩემს ტელეფონში ანუ 3 წელს განმავლობაში ეს სიმღერა არსებობდა, მაგრამ არ მიდიოდა იმ კონდიციამდე, რა კონდიციამდე? დიქტაფონზე ჩაწერილი ხო იცი რაღაცა რომ გაგდა რომ იცი რომ გაქვს, აი საფხედას უნდა ამოხედოს როდესმე ანუ პროგმია და აბატონო გიო მოდი რაღაცა გავაკეთე, ხო რაღაცა გავა და მოუყვე თავიდან მოვდო ეგ ისტორია. არა, ჯერ არ გიდაი ბოლოში, ეგ ბოლოში, ეგ ბოლოში. ეხლა საინტერესო ინფორმაცია და მე ბოლოში ვიტყვი. ბოლოში ვიტყვით აუცილებლად. ჩვენი გადაცემის ფორმატი არის ძალიან მაგარი. გარდა იმისა, რომ ღვინო დუდუკი ქალები უნდა იყოს ყველა ვარიანტში და აქვე სადღაცა იქნება ან წყალი მაინც. და მე ქალი სამს იქნება. არა, არა ეს ქალია. ხო, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ ჩვენი გადაცემის ფორმატი ძალიან ეს სპეციფიურია და ჩვენთან ცოცხლად მღერიან, ეს ჩვენ არ გესწავლება.
ისე გამბავი და თქვენ ცოცხლად სიმღერა ხლა არც ერთ მარც მეორე არ იცი. ან საერთოდ არ ვიცი რა. საერთოდ რა არის ეს რა. გამეგებინე რა არის ცოცხალი მარტო თევზი ვიცი მე. და რაღაც მკვდარი სიმღერა არ ვიცი რა. თუ ამიხსნით ამ ფენომენს, ვიქნები მადლიერი. ხო და ასე რომ ესე იგი მოდი ჩვენი მსმენელიც დავმუხტოთ ამ დადებითი ენერგიით. ეხლა გაითვალეთ რომელი იმღერებთ პირველი და მე უკვე გადავიდეთ შემდეგ სტადიაზე. კი ბატონო, დაიწყებს გიორგი გობაიძე, იმიტომ რომ ჩვენ შევარჩიეთ პროგრამა ისე რომ გიორგი საქვს ორი ცნობილი სიმღერა გაჟღერდება ხო? რაც თავარია, ყველასათვის დაძნობის საყვარელი, რომ და რითმულად გამოდიდა ჩემი 29-ია. ამიტომ ისე ნენელა მო ავზიდოთ რითმი. კი ბატონო, მოუმართოთ. დედა აი ეს ქვედა მგერა, მაგრამ კი ბატონო. და კი ბატონო, მიდი. მაშა ასე, ბატონებო და ქალბატონებო, მე ბოდიში ვიყიდე, ზურგიძი ვარ, მაგრამ მან თქვა გადახდილია ჩვენი, არა? გადახდილია თქვენი. შემდეგში გააჩერე ჩაფა. კი ბატონო.